კახეთში ორი ფსიქიატრიული დაწესებულება აშენდება. ჯანდაცვის მინისტრის ინფორმაციით, სამუშაოების დაწყებას COVID პანდემიამ შეუშალა ხელი. ახლა კი ჩინურ კომპანიასთან მოლაპარაკებები განახლდა და პროექტი, რომელიც 2019-2021 წლებში იყო დაგეგმილი, განხორციელდება. ზურაბ აზარაშვილის განმარტებით, ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული ფსიქიატრიული სერვისის მოკვლევის შედეგად საკმაოდ არასახარბიელო სიტუაცია გამოიკვეთა, რის გამოც ამ მიმართულებით ხელისუფლებამ აქტიური სამუშაოების განხორციელება დაიწყო, რაც მდგომარეობას მკვეთრად გააუმჯობესებს. ორი ფსიქიატრიულის პროექტი იყო კახეთში, დიახ, მართალი ხართ, ჩინელებთან ერთად იყო ეს პროექტი. სამწუხაროდ 2019 წლის მერე 21 წლებში COVID-თან დაკავშირებული პრობლემების გამო მათგან არ იყო აქტიური კომუნიკაცია, ხოლო მიმდინარე წელს ისევ განვაახლეთ კომუნიკაცია და ვფიქრობ ის პირობა და პროექტი, რაც იყო, მათთან ერთად შესრულდება და ეს ორი ფსიქიატრიული კახეთში აშენდება. დაახლოებით 1500 საწოლი გვაქვს დღეს ქვეყნის მასშტაბით, თუმცა ეს საწოლების რაოდენობა, რეკომენდაციები, რაც გვაქვს სხვადასხვა ჯგუფების თუ ჩვენი საერთაშორისო ექსპერტების, მინიმუმ გასაორმაგებელია. ამასთან დაკავშირებით, არ არის ეს მხოლოდ ფიზიკურად გაორმაგება დიდი ზომის ინსტიტუციები არ შეიძლება ჩვენი პოლიტიკის მიხედვით, სადაც 100, 200, 300 პაციენტი შეიძლება ერთად იყოს. ახედან გამომდინარე, გავაკეთეთ გეგმა და ის მცირე ზომის ფსიქიატრიული დაწესებულებები, რაც ქვეყნის მასშტაბით უნდა ქონდეს, გეგმის მიხედვით მიყვებით.